მეშვიდე საჯარო სკოლის მესამეკლასელებმა საახალწლო ღონისძიებათა კვირეულის ფარგლებში აქტივობა მოაწყვეს. პროგრამა მათ საგულდაგულოდ ამ დღისთვის მოამზადეს და ის სრულიად გათვლილი იყო მათ შესაძლებლობებზე, რასაც, როგორც სკოლაში ამბობენ, თავი კარგად გაართვეს. პატარებმა დამდეგი ახალი 2025 წელი ერთმანეთს, პედაგოგებსა და მშობლებს მიულოცეს და საუკეთესო სურვილების ახდენა უსურვეს. ახალი წელი ჯადოსნურია, ყველა ბავშვს ძალიან გვიყვარს. დღეს იყო ძალიან კარგი დღე, ვიცეკვეთ, ვიმღერეთ და გამხიარულდით. დღე ჩვენ გვაქვს ღონისძიება და ძალიან გვიხარია ახალი წელი, რითაც ზეიმის დაწყება და სიხარულით ხვდებით 2025 წელს. დღეს მე ჩემ კლასელებთან ერთად ბევრი ვიმღერე და ბევრი ვიცეკვე კიდევაც. ყოველ ახალი წლის დროს ვაწყობთ კონცერტებს და ვმხიარულობთ. მინდა ყველას მოგილოცავ დამდეგი ახალი წელი. გილოცავთ დამდეგ 2025 წლის შემობრძანებას, ბედნიერი შობა ახალი წელი გაგვთენებოდეს ყველას ერთად. რაც შეეხება ჩვენ სკოლას, დაიწყო კვირეული, რომელიც გასტანს მთელი პარასკევის ჩათვლით მთელი კვირა იქნება. იწყებენ მესამე კლასელები, შემდეგ ხვალ გვექნება მეოთხე კლასის ღონისძიებები და შემდეგ ამას დაამთავრებს დიდი კარნავალი მაღალი უფროსი კლასელების. ყოველ წელიწადს ვატარებთ ამ ღონისძიებებს ეს უკვე დამკვიდრდა, რომ კვირეულის განმავლობაში თითქმის ყველა კლასი, ვისაც სურვილი ექნება, ნაძვის ხესთან და თოვლის ბაბუასთან ერთად ამ საახალწლო კარნავალს ჩაატარებს და გაუძღვება.